ბორჯომის რაიონის სოფლების ტაძრისის, წაღვერისა და ჭობისხევის მოსახლეობის მიერ ბორჯომის გამგეობის წინ გამართული აქციის შემდეგ მათ ეროვნული სატყეო სააგენტოს და ბორჯომის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელები შეხვდნენ. მოსახლეობა უკმაყოფილებას გამოთქვამდა ხეტყის მოპოვებაზე კონტროლის განკაცრების გამო. ხელისუფლების წარმომადგენლებმა ადგილობრივებს იმ საპილოტე პროგრამის დეტალები გააცნეს, რომელიც მოსახლეობას საშუალებას მისცემს საქმიანობა კანონის ფარგლებში გამარტივებული რეგულაციით განახორციელონ. არ არის სამუშაო, არ არის ადგილები, არ არის პატარაზე შეშარო მოუტანო შვილს, ბავშვს იმაზე იჭერენ და 500 ლარიდან და 1000 ლარიდან ჯარიდან ფადებს. ამოვიდა ფელში. გავაცნობთ მოსახლეობას იმ პროექტს, რომელიც პროექტსაც ჩვენ ვახორციელებთ ახლა, რომელიც ძალიან ბევრს იკეთებს მოიტანს, როგორც სოფლის მაცხოვრებლებისთვის, თვითონ მოსახლეობის იმათვის, ვინც ბერკნული რესურსის სარგებლობას ახორციელებდა წლების განმავლობაში კანონის ფარგლებს გარეთ. და უცხოეთის ახალი ამბები ედვარდ სნოუდენი აცხადებს, რომ ამერიკის სპეცსამსახურები მას როგორც